ამამბიდან ორი წლის თავზე უჩინარი არსება სოფელ ჭალადიჩი გამოჩნდა. ოღონდ უკვე დამატებითი უნარებით. დააკაკუნა კარებზე ვიღაცამ, ცოტა ხმამაღლა. მოდითქო უთხარი არაკიდო დააკაკუნა. გავაღე კარი უცფად, გევიხედ, გამოვიხედი არაფერი არის. ისევლე დააკაკუნა, გამოვედი არავინ არა და უკანა კარები ჩამოიღო კინახა. სულ ასე კანკავდი, ახლაც კანკარო. ახლაც მე შინია, მაგას რო გევიხსენი. თავიდან არავინ დაუჯერა. თვითონაც ბავშვების უკბილო ხუმრობაც ჩათვალა, თუმცა კაკუნ შებინდებისას ქვების სროლა მოყვადა. მერე მთელი სოფერი ნორა ბებიას ეზოში შეიკრიბა. ეს ფანჯარა იყო ჩამტრეული, ქვა იყო ნასროლი. ის ქვა იქიდან რომ შემოვარდა, პირდაპირ აქ დავარდა. და არაფერი არც გატეხილი იყო და არც არაფერი, მარტო ფანჯარა იყო ჩატეხილი. ვინან რა შეიძლება ყოფილიყო, ამაზე ბევრი ვერსია გაჩნდა. ზოგი იზახოდა რომ უჩინარიაო თუ ზოგი იზახოდა წყის კაცი. ამ ვერსიებს განიხილავდნენ, როცა საღამო სახლის უკან საქათმის ქვეშ უცნაური ნათება გაჩნდა. აი ამის ქვეშ იყო ცეცხლის ფერი. აი ცეცხლივით რაღაცა იყო და მერე გაქრებოდა. რასთან ჰქონდათ საქმე დღემდე ვერ აუხსნიათ. ყოველი საღამოს 9 საათის დადგომას დღესაც შიშითელიან. ავის სულის დაბრუნება აშინებთ. ჩვენს ვიღაცა საღამოს კარს აღებს. აგერ წინა ოჯახში კიდო ორს კარები გაუღო, შემოსასვლელ კარები და ღია დატოვა, მაგრამ არ ვიცი, ჩვენ ამ ისვის მარტო.